მიუხედავად იმისა, რომ მთელს მსოფლიოში ყოველ წელს მილიონობით ადამიანი ემშვიდობება ტრადიციულ სამსახურს და ფრილანსერობას ირჩევს, მათი რიცხვი, ვინც ვერ ბედავს პირველი ნაბიჯები გადადგას, თუმცა ოცნებობს თავად აირჩიოს როგორ იმუშაოს, აირჩიოს დამქირავებელი სამუშაო გრაფიკი ან პროექტი, კიდევ უფრო მეტია. თუ თქვენ მათ რიცხვს მიეკუთნებით, მაშინ ეს კურსი თქვენთვის არის. კურსის მიზანია წარმოდგენა შეგიქმნათ ფრილანსერობის საქმიანობის შესახებ. დაგანახოთ შესაძლებლობები და გამოწვევები და დაგეხმაროთ პირველი ნაბიჯების გადადგმაში. შედარებით გამოცდილი ფრილანსერებისთვის კი ეს კურსი საინტერესოა ფრილანსერული კარიერის დაგეგმვის, პროექტების მართვის სპეციფიკის და გამოცდილი ფრილანსერების მიერ გაზიარებული რჩევების გამო. ყველაზე გავრცელებული მიზეზი, რის გამოც ფრილანსერობას ირჩევენ, საკუთარი თავის განკარგვის შესაძლებლობაა. დაგხალათ ყველაფრით უკმაყოფილო უფროსის მოთხოვნებმა ან ოფისის პოლიტიკურმა თამაშებმა. მაშინ გახდით საკუთარი თავის ბოსი და ეს თქვენი ხომალდი, საითაც გსურთ იმ მიმართულებით წაიყვანეთ. დიდებული შეგრძნება იყო საკუთარი თავის ბოსი. თუმცა პირობას გაძლევთ, ამიერიდან სულ სხვა თვალით შეხედავთ სამუშაოს, თქვენს უფროს და თანამშრომელს. ბოლო ორი ხშირ შემთხვევაში ერთი და იგივე ადამიანი, თქვენ იქნებით და თქვენი მართვის და მუშაობის სტილი წესით ყველაზე უფრო ახლობელი და მისაღები უნდა იყოს თქვენთვის. თუ ფრილანსერი ხართ, დრო თქვენ გაკუთვნით. თუ გრძნობთ, რომ ყველაზე პროდუქტიული ღამის 2-დან 4 საათამდე ხართ, ვერავინ დაგიშლით ამ დროს მუშაობას. 9-დან 6-ამდე გრაფიკი მხოლოდ იმ შემთხვევაში მუშაობს, თუ თქვენ ეს გაწყობთ. სამუშაო ადგილშიც დიდი არჩევანი გაქვთ. კლიენტი ფულს გიხდით შესრულებული სამუშაოსთვის და ის ვერ გიკარნახებთ, სად უნდა იმუშაოთ. ამიერიდან ყველაფერი თქვენი გადასაწყვეტია. გამოწკეპილი მიუჯდებით სამუშაო მაგიდას, შინაურულად ჩაცმული იმუშავებთ თქვენივე სახლის აივნიდან თუ რომელიმე ჰიპსტერულ კაფეში გაშლით თქვენს ლეპტოპს. ბობ დილანს უთქვამს, ყველაზე მაგარი ტიპი ის არის, ვინც ხვდება თავისუფლებას რამხელა პასუხისმგებლობები მოყვებაო. სასტუმრო, მანქანა, სახლი, კაფე, რესტორანი, პარკი, აუზი და კიდევ ბევრი ადგილია, სადაც შეიძლება მომუშავე ფრილანსერს წააწყდე. ჩემ შემთხვევაში ყველაზე ეგზოტიკური ადგილი, სადაც ლეპტოპი მოვიმარჯვე, სათაფლიეში დინოზავრის ნაკვალევთან იყო. დღეს ბევრი ფრილანსერი აღარ არის მხოლოდ ერთ ლოკაციაზე მიბმული და სამყაროს მოქალაქეა. და კიდევ, ფრილანსერობით შეგიძლიათ იმაზე მეტი ფული იშოვოთ, ვიდრე ადრე. რასაკვირველია, ფრილანსერული კარიერის დასაწყისში თან ხვდებით ნებისმიერ სამუშაოს, რომლის შოვნასაც შეძლებთ, მაგრამ სავარაუდოდ მომავალში უფრო მომთხოვნი გახდებით და თქვენი ანაზღაურების ტარიფებიც გაიზრდება. ტრადიციულად, ფრილანსერებს ბევრად უფრო მეტი აქვთ შემოსავალი, ვიდრე მათ დაქირავებულ კოლეგებს. კომპანიის თანამშრომელი მუშაობს იმ დავალებაზე, რომელსაც მას უფროსი აძლევს. ფრილანსერი კი თავად ირჩევს სამუშაოს საკუთარი ინტერესების და გატაცებების გათვალისწინებით. მაგალითად, თუ თქვენ ხართ ვებ-დეველოპერი და ვეგანი, ვერავინ გაიძულებთ ხორცის პროდუქტების ვებსაიტებზე იმუშაოთ. ან თუ კარგად წერთ, მაგრამ გეზარება სარეკლამო ტექსტებზე მუშაობა, შეგიძლიათ არ დათანხმდეთ ამ სამუშაოს. თუმცა, ნაკლებ სავარაუდოა, რომ ფრილანსერი 100%-ით ყოველთვის კმაყოფილი და აღფრთოვანებული იყოს საკუთარი საქმით. ფრილანსერსაც უწევს რუტინული სამუშაოს კეთება, როგორც არის ადმინისტრაციული ან საბუღალტრო საქმე. თუმცა საქმიანობის ძირითადი ნაწილი ის უნდა იყოს, რაც თქვენ სიამოვნებას განიჭებთ. ფრილანსერები არ თვლიან თავს ვალდებულად იმუშაონ ადამიანებთან, ვინც მათ ნერვებს უშლით. გარდა ამისა, ტრადიციული სამუშაოს დროს ალბათ გამოგიცდიათ აუნასხაურებელი სამუშაო საათები, რაც ფრილანსერის შემთხვევაში უბრალოდ არ არსებობს. თუ მუშაობთ, ესე იგი ფულს გიხდიან. ფრილანსერები თავად ისტუმრებენ ხარჯებს, თავად იძენენ საჭირო მასალას და ტექნიკას. ამიტომ მათი ანაზღაურება ამ ხარჯებს უნდა ითვალისწინებდეს. თუ თქვენი ბიზნესი იზრდება, თქვენი შემოსავლებიც გაიზრდება. დაქირავებული თანამშრომელი გაწეული სამუშაოსთვის ხელფასს იღებს. პერიოდულად მან შეიძლება ბონუსიც კი აიღოს. თუმცა ეს ხშირად მხოლოდ მის მუშაობაზე არ არის დამოკიდებული. თუ დაქირავებული ხარ კომპანიის მიერ, რომელიც რაღაც პერიოდი წამგებიანია, ზოგ შემთხვევაში შეიძლება ხელფასს მაინც იღებდე. სამაგიეროდ ხშირად, როცა შენს მუშაობას კომპანიისთვის დიდი შემოსავალი მოაქვს, შენი ანაზღაურება პირდაპირ პროპორციულად არიზრდება. ფრილანსერები კი სწორედ ისეთ შედეგებს იმკიან, როგორც მუშაობენ. სამსახურიდან ვერავინ გაგაგდებთ. რასაკვირველია, ფრილანსერებსაც აქვთ რთული პერიოდები, მაგრამ თუ არ დანებდებით, გრძელვადიან პერსპექტივაში სირთულეები გადალახვადია და თქვენი შემოსავალი გაიზრდება. სამაგიეროდ ვერასოდეს გეტყვით ვინმე, რომ ხვალ მიუხედავად თქვენს მიერ გაწეული შრომისა, კომპანიას აღარ სჭირდებით.
Freelancerobisas imaze metsis tsavlit, vidre tsarmogidgenian. Qoveli dghe freelanceristvis gamotsveva da am gamotsvevashi tkven bevrat meti khart vidre web developeri, tarjimani an copywriteri. Tkven biznesis problemebs agvarebt da amave dros tkvens brendts avitarebt. Ეს ყველაფერი საოცრად მოქმედებს თქვენს დამაჯერებლობაზე და თვით შეფასებაზე. ყველაფერი იცვლება, როცა საკუთარი თავის ბატონ პატრონი თქვენ ხართ. ადამიანები განსხვავებულად გიყურებენ და სხვანაირად გეკცევიან. კლიენტებთან ურთიერთობა, გაყიდვები, თქვენი საქმე, ეს ყველაფერი თქვენ ხართ. მართალია, უკლებიუ ყველა ფრილანსერი არ აკეთებს საყვარელ საქმეს, მაგრამ უმეტესობა სწორედ ამითაა დაკავებული. ყმაყოფილი და დაბრუნებული კლიენტი ფრილანსერს სულ სხვა სიამაყით ავსებს. Ეს სიამაყე ბიზნესის მფლობელის სიამაყეს გავს. ფრილანსერების უმეტესობა სოლო კარიერით იწყებს. თუმცა მოგვიანებით ისინი სხვა ფრილანსერებს ქირაობენ და კომპანიას ქმნიან, რომელსაც სათავეში უდგანან. ეს ვერასოდეს მოხდება, თუ კი დაქირავებული თანამშრომელი ხართ.